კახეთში რა, კახელები როგორ შრომობენ და როგორ ცეკვავენ ერთად რა. ძალიან ისეთი კაი ვიდეოა რა, თუ შეიძლება რა. შენთან მოვდივარ, ძალიან მაგარი ტიპები არიან და ძალიან მაგრა ერთობიან. რა, ერთობიან კი არა, ეს მარტო გართობა ხო არ არის, ეს არის ვაფშე აი საქართველოს ისტორია რა. ალბათ ესე შრომობდნენ რა საქართველოში რა. სიცილით, სიმღერით, სიყვარულით და იმიტომაც იყო ის რაც იყო საქართველო ჯორჯია, ხო? მიწათმოქმედების ქვეყანა რა. იქ რო არ გართობილიყავი და იუმორი არ ყოფილიყო და სიმღერა არ ყოფილიყო, არ არსებ შანსი არ არის რა. ეგ არ განვითარდებოდა ეგრე მაგრად რა. და აი პირდაპირ ეთერში დაამტკიცეს ტიპებმა რა. თან არც იციან რომ ვიღაცა უღებს, ძალიან შორიდან უღებს, თავისთვის არიან რა. ხო, ეხა კარგით რა, ჩამოდი შვილო საქართველოში ეს ბალახის ეს ძალიან მაგარი ვიდეო. ევროპაში ხარ 5 წელია, ალბათ სადღაცას გძინავს მდელოში. 10 ლარიც ვერ გამოაგზავნე. ჩამოდი შვილო საქართველოში. მაგრად დათვრა პივებით. კარგი იყო რა. ეხა იგივე სიტუაცია ქობულეთში. აი წავედი პლაჟზე იმაზე რა ქვია, პლაჟი როგორ არის? პლაჟია რა, საერთაშორისო სიტყვაა რა. პლაჟია. ხო, და გავუშვით, აი თუ შეიძლება ქობულეთში რა ხდება რა. მოკლედ, აი ყველგან აი თითქოს საქართველო მიმოვიარეთ, ხო, კახეთში რა ხდება, აგერ იმაში რა, ზღვისპირას რა ხდება, ისე ესა ხალხი ერთობა, ერთად არიან, უხარიათ რაღაცა და ესენი კიდე არ იქნება სამართალი, არ იქნება 197. არ იქნება სამართალი, არ იქნება no woman no cry. ძალიან მაგარია. ეხა წავიდეთ, დალშე არის, ესე ვთქვათ, აი ჩვენი ქართული სილამაზე მინდა რომ განახოთ ეხა, რომლითაც ყველა ჩვენთაგანი ძალიან ვამაყობთ რა. უმაგრესი გოგო, გვარს და სახელს არ დავასახელებ, მერე ვიტყვი. Bellissima, più del cielo che brilla, più del sole d'estate. აჰა, მატილდა გვარლიანი, გახლავთ ეს გოგონა. როგორი ლამაზია. ძალიან ლამაზია, ძალიან ლამაზი და ბევრი არის ძალიან ლამაზი გოგონა. აი მაგაზე სპეციალურად მინდა რაღაცა გავაკეთო კლიპი რა. აი ქართულ ლამაზ გოგოებზე რა. და შევადარო მერე ნებისმიერი ქვეყნის ლამაზ გოგოებს. ვერავინ ვერ შეგედრება აბსოლუტურად. ვერც სტილით, ვერც სილამაზით. კი ბატონო, კი ბატონო. და ვერც შარმით კიდე. და ვერც შარმით და ვერც დასტოინსტვო როგორ არის? ღირსებით. თუ ღირსება. ღირსებით. იცი რატო? იმიტომ რომ იმ დღეს ვიყურებდი რა, რომ ხო, ხარ იქ იტალიის გოგოები გამოდიან და ეს მოკლე კაბებით და რაღაცა ჩანთებს აქნევენ და რაღაცა და უცბად გადავედი რაღაცა ქართველი გოგო მოდის, აი მაგარი გაზმანული, აი როგორ გაზმანული იცი დასტოინა, კი არ მოდის, წამოწოლილი არის ჰამაკში. და არც მოდის. კიდია. აი და მაგ აი როგორი სხვა სადა დედამიწა იყო ეს აი არ ვიცი რა, რა გითხრა რა.